წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში, ოდაბადეშ კინოხონი, ყოველ ხუთშაბათს, 18 საათსა და 18 წუთზე, ათინათის ეთერში. გადაცემათა ციკლი ოდაბადეშ კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. საღამოშვიდობის ხუთშაბათია და ტრადიციულად ამ დროს გელოდებათ 18-18-ზე. გადაცემა ოდაბადეშ კინოხონი, გადაცემა ჩვენს ისტორიაზე, წარსულზე, ეთნოგრაფიაზე. გადაცემა, რომელიც ასე ძალიან შეიყვარა ჩვენმა ერთგულმა მსმენელმა, სახელწოდებით ოდაბადეშ კინოხონი ორ ენაზე, მეგრულად და ქართულად. გვაქვს ეს გადაცემა, რომელიც არის ჩვენი სავიზიტო ბარათი, რომელიც ძალიან გვეამაყებათ ან ორნი უძღვებით ამ გადაცემას. მე სოფიო ხუსიშვილი და ისტორიკოს მკვლევარი ლაშა ჩიქია. ბატონლაშა, არერთხელ აუღდიშეთ, არ დამეზარება და ბევრჯერ ვიტყვი იმას, რომ სულ ელოდება ყოველ ხუთშაბათს და ძალიან ემზადება თქვენთან შესახვედრად. არანაკლებ საინტერესო თემა გვაქვს წინამორბედისგან დღესაც, თუმცა სანამ თემაზე ვიტყვი, ორი სიტყვით გეტყვით, სად შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი გადაცემები, თუ ვერ ასწრებთ ლაივ რეჟიმში მოусმინოთ FM-ზე 105 და 9, 18-18-ზე ყოველ ხუთშაბათს ყველა ჩვენი გადაცემა ნახეთ YouTube-ზე, ჩაწერეთ ოდაბადეშ კინოხონი, მარტივად დაგხვდებათ იქვე და ასევე ნახეთ ყველა გადაცემა ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო ათინათი და ვებ გვერდზე რადიო ათინათი.lg. საღამოშვიდობის ბატონლაშა, როგორ ბრძანდებით? საღამოშვიდობის გაბატონ სოფიო, გმადლობ, თავად როგორ გიგითხოთ? კარგად. ღვთისწყალობით, სულ კარგად გამყოფოთ უფალმა. მოგესალმებით ძვირფასო რადიო ათინათი მსმენელებო, მოკლედ ჩვენ მოგეხსენებათ ორ ენაზე მიყვავს ეს გადაცემა და ამიტომაც თავისუფლებას მისცემ მეგრულად მივესალმო ჩვენ რადიო მარჩქილებს, თქვენ ონჯუაჯგირობუაშ, გახარებული ქოფედად და პრეწმოძინას გზადანთ. ონჯუაჯგირობუაშ, კომურწუა მოგესალმებით მეც მეგრულად და სხვათა შორის ჩაცმა და ხურვა ყოფილა რაც ყოფილა ბატონლაშა. მოკლე ექსკურს გავაკეთებ ახლა მე ბატონლაშა სანამ თემაზე გადავალ, მათთვის ვინც პირველად გვისმენს, ვისაუბრეთ როგორ იცვამდნენ, როგორ ეცვათ ძველად სამეგრელოში. იყო უამრავი ტრადიცია, რიტუალი, გალენბარგი, დინაყლენბარგი, საქორწილო, გინაქუნალი და 1000 ამბები და ომორგველი მიცვალებულს როგორ უნდა ცმოდა. მოდის მიხედვით, ცოტა ისე ჟღერს, მაგრამ აი მოდურად ისიც იცვლებოდა, ამაზეც ვისაუბრეთ და სხვათა შორის. დღესაც ძალიან მნიშვნელოვანი თემა გვაქვს. ორგვალი, ომორგვალი მუკაქუნალი. კი ბატონო, აქაც ჩანს თვითონ სამეგრელოში აი მიცვალებულის გაპატიოსნების და ზოგადად სამგლოვიარო რიტუალი, რო ძალიან რთული კომპლექსური იყო, ეს აქაც ჩანს დღევანდელ ჩვენს თემაში, იმიტომ რომ აქაც ასახულია ეს წვენა, წარმოდგენა და შესაბამისად იცვლებოდა როგორც მასალა, ასევე ფერიც იცვლებოდა თვითონ სამგლოვიარო ტანსაცმლის და შესაბამისად ეს ყველაფერი დეტალურად გვაქვს აღწერილი. ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრი განსხვავებაც არ არის სხვათა შორის. დღემდე შემორჩა. აღსრულებები არის, მაგრამ აი ეს ომორგვალი მოკაქუნალი სამარგალოს ასახულე თეთრიც მიიჩნეოდა, აი ყველაზე მწარე სამგლოვიარო თეთრი, ღვიძლისფერი ჯიგრე წოდებული ჯიგარი მოკაქუნალი, ლურჯი იყო კიდე სამგლოვიარის შედარებით მსუბუქი სამგლოვიარო იყო. ნუ მოკლედ ეხლა ერთფეროვანი გახდა მარტო შავი და მაშინ არ იყო შავის დომინაცია, არამედ ეს ფათო სპექტრი წარმოდგენილი ეს ფერებიც და მასალაც თუ კი თავი და პირველად ნარმა გამოიყენებოდა. მერე სატინაც იყო. საშინელი შავი იყო, სატინა და ჭხვილი და ასე ჭხვილი ეს ძალიან მწარე სამგლოვიარო და ყველაზე საინტერესო რა იყო ბავშვობიდან მომყვება დღემდე რომ კითხვა გამიჩნდა ძალიან გახუნებული სატინა ეს ჭხვიანი ეცვა ქალბატონს და რაღაცა დავსვი კითხვა მე მახსოვდა ბებიაჩემმა ამიხსნა რომ არ იცოლიდნენ ერთხელ შეკერილით გლოვობდნენ ბოლო წუთამდე აი არ შეიძლებოდა გამოცვლა ეს ნიშნავდა იმას რომ ამაზეც გვაქვს დღეს საუბარი რომ ეს ნიშნავდა ასეთ განახლებას ანუ ოჯახის სხვა წევრისთვის ასეთ ქალბატონებს ჯიუტებს ეძახდნენ ანუ 3 წლამდე გრძელდებოდა ეს სამგლოვიარო და ეგრეთ წოდებული სატინის ტანსაცმლის ტარება და ხშირად ხოვდნენ მივიდოდნენ რომ გამოეცვალათ ეს და მაინც აგზელებდნენ მაგრამ აი ვისაც ოჯახში მოზრდილები ყავდათ ისინი ყურს უგდებდნენ იმიტომ რომ რამე ცუდი არ მოხარიყო კიდე ხო კი ბატონო საინტერესო ეხა ეს ყველაფერი ორ ენაზე მეგრულად და ქართულად ბატონლაშა ტრადიციულად მეგრულად დავიწყოთ ფანი ალბათ მამარგავი რო ქობ თქვადიო
ჩვენ ამდღა რადიო გინო ჩამაშთ თართემარე ორგუალ კინთინე ომორგუალე მკაქუნალ სამარგალოს ღურელის გუალაშ რიტუაშა მიშეშ მუდგაზმარენ ხანს სპეციალური ონწერალ ბარგეფიშ მკოქუნა ათეშტე მკაქუნალი ბარგეფიშ ხვადოშხვა ჯოხონა ბხვადუნა მუჭომით რე ორგუალი ომორგუალე მკაქუნალ უჩა მკაქუნალ ონწერალ ბარგი ჭკირილ უჩა ჩხიჩხվել უჩა ჯიგარ მკაქუნალ ზაძა ჯიგარი უჩა წირილ უჩა დო თაშ ათე ჯოხონეფიშ სიბრელე მერცხირე ათე ბარგეფიშ ხვადოშხვა მეჯინაშა მაგალითო ჭკირილ დო ჩხიჩხվել უჩა ოძირანს ნმუჭოთ ონწერალ ბარგეშ ბოლოეფი ჭკირილ დო ვარდა ჩხიჩხվել რე თენეფრე ჟიდონდო თუდოიან ონწერალ ბარგებ ნამუეფიშ მატერიაშ პიჯეფიშ მონწყოლაშ ელემენტეფი უთირან ჯოხონას არძა ათე ონწერალ ბარგეფიშ ოკათურ ჯოხონარე ძაძა თენეფშე გიშეგორუ ომორგუალე ვარდა უჩა მუკაქუნა ნამუსუდ ბოლოეფიშ პიჯ ათოტახილ აფუნა თენა უმოსო ნაგვიანო ფორმარე ვარა უმოს წოხლენ ბორჯის ომორგუალეთ სხვალე ძაძას მიკიქუნანდეს ზაძებშე თუჩე ხვადუნა ჭკირი კაბადო უკულ ჩქინდო ჩხიჩხელ კაბები სამარგალოს ძაძა ტერმინიშ გარდა თეშანულობა ხვადუნა ხოლო ზიტყვა ძანძა ნამუთ კიფუდობს სუშ მატერიეფიშ ართოიან ნაშუაშ ჯოხონა ოფე ჯვეშო მარა ამდღა ძანძას ხვალეთი ტომარეს უძახნა ნამუთ წილამურშერე გშაშილინთის სამარგალოს ძანძას მკიქუნანდეს დუდ გინოდვალერ მარგუალე უმოსო ხანშამიშულერ ჩინ ოსურ ადამიანი ვარდა ხოლო დიდალებ ნამუსუდ სკვალებ მეუდინდეს დო განწარებულებ დეს კანკალე ოსური ძანძას სუმ წანას ხოლო მკიქუნანდო ბანკინწყუნ სოიშახ მატერია ბოლოშა ვერსუდულ თეშახ ომორგუალე მუკაქუნალეფიშ ოჭალ მატერია დუჩე ირნუანდეს პირკასდო დოლბანდი ნარმას უმოს ნაგვიანა ბორჯის ქიგიაცუნ ჩინთი სატნაკდო შალკ ომორგუალე ბარგი უმოსო უჩარდ მარა ხვადუნა შხვა დო შხვა ფერებ ხოლო მუჭომითრე ჯიგარი ანუ ჩხონჩხიშ ფერი მწვანე ცაშფერს უზაღდა წვანეს თახლი ჯვეშ მარგალურ წესით ომორგუალო ფერო ჩეს ხოლო ირნუანდეს ათე ფერებ თიშგეშა გიშაგორუნდეს მუჭომ წარეთაბდეს ღურელ ორგუალინ უჩადო ჩხონჩხიშ ფერებს მანგარ მწარერ გუალაშ ბორჯის მიკიქუნანდეს ქექე ომორგუალე ფერებდ ცაშფერდო თალხი ათე ომორგუალე ბარგეფიშ ფერებშე ჩეში შინუა ვარე გასაკვერ მუშენდა მუჟამი ჩილდო კომოჯიშე ნამდგაინ დოღურუდუნ დოსკი ლადირ ალმასკუ ონგარ დღას მკიქუნან გურგინიშ გედგუმაშ ბორჯის სადიაროდ გომორნაფილ ბარგებს ღურელის თხორუაშ უკულ ათე ჩე ბარგის გამკინწყუნდეს დო უჩა ონწერალ ბარგეს ქიმკიქუნანდეს ჯვეშ გინმა ჩამალეფი ჩიებნან დამუდა არცაშუმოს მწარე ორგუალ ბარგირდ ჩე დოლბან ნარმაშ მკაქუნალ თენა უჩა შუმოს ომორგუალერდო დო თეს მიკიქუნანდეს სკუაშ ვარდა კომონჯიშ ონწერალო უკულ თეს ჭუნდეს ხოლო გინობჩანა ნამუდა ათეცალ ჩე ონწერალს მიკიქუნანდეს მარდუალიsh ღურას ბორჯის ხოლო თეწესიკ მაეჩა უკუნიშ დაჭყაფშა ქიმიაჭირნო სამარგალოს მარდუალდო მოდოშ ინსტიტუტ კაბეთ შანულობაშდო დო ათეშე ვარე ათე ძანცაშ მკოქუნა გასაკვერი ომორგუალე ბარგეფი მუში ზინწარეთ ათაშ გეუნდ ართიანს ძანძა უჩა ბარგი ბოლოს თალხი ომორგუალე ბარგეფი სუმ ხოლო ტიპიშ მკაქუნალ ხოლოშიანიშ ღურაშ ბორჯის გემირნუაფუთ ვარდა ახალ დოღურდუნ თიმ ბორჯის ომორგუალე კომპლექსე მუკაქუნალეფიშ არტნერ ელემენტებშერდ აკორცხილ შილებეთ ართოიან კაბაშ გუმორნაფა მარა უმოსო ჟირსუმანიან კაბას ირნუანდეს თენარდ თეშდო ძახინელ წეჯინიან ჟიდონიდო წესთუდოიან თუდონ ბარგებ თენებს თეშ ჭანდეს მარგუალებს ხეშკა გურს ხოლო უფორუნდეს დო გუალაშ არზაშუმონ წარე ბორჯის მიკიქუნანდეს ონწერალ კაბაშა სოთინ შორშა ქიმიშეს და ში აუსლებერო კაბეჭ ანაფორა მაფორს ქიმნიქუნანდეს ნამუთ ზანზაცალო ჩხიჩხე ოკორ დუკო წოხლე ათე ანაფორა ბოლოშა გონწყმირდუდო კისერწყმა მიკოჭე დამარგებელით ისკუთ წირსპას დინახლე ხუჯიშხეს უკუნებუ თეშ ბოლო პიჯეფი მაფორ გინოქუნილ ოსურ ადამიანი ჩინება მეჯინელო ჭირდ უშენდა თეშრდუ გოქუნილი ხვალე თოლე ფაცირეთ სამარგალოს ომორგუალე ბარგის კვარჩე ხოლო მკიქუნანდეს თეცალ ფაქტებ ხოლო ხვადუნა ომორგუალე ბარგებს უდეს ჭანდეს დო მართად ღურელიsh გარადღას მკიქუნანდეს თე ბარგეფი ჭალას წირსპალ მუთუნერ ხანდას ვემშეღად ჯვეშო ძაძაშ მუკანწყმაშ ვადა ჟარნეშ თხარდო ვარდა არწანასოკო ვეგნაჩირთკო თეკ ათეშუმოს კაბეთ ხანი ძაძაშ მაკუნალ ოსურ იკოროცხუთ ჟიუშტო მუშენთა გინო ჩამათ ვაშინერ დუმოს კაბეთ ხანით მკოქუნა ხვალე არტხეოკო შირუკო მარგუალკ თეშ მოახალება ვარდა ხარსქილიsh გეჭალა თენა შანულენ შხვაფანიაშ მაკათურშა ხოლო გიზალებუტკო ღურან არტხე ძაძაშ შირუა ტოკო გათებეთკო რგუალა ძაძა მუჟამით ვარდუო უსფას გოხერტდენ ვარდა გოხორსკდენ შხვა ფორმაშ ომორგუალე ბარშა გინილენდეს ვარდუო ძაძა მუკონწყმა ბორჯის ხარსქი ვარდუ და გეჭოფუნდეს ეზოშ გალი მიდეღანდეს და დოჭუნდეს ვარდა ხოლო მალწყარს ქაუნუანდეს მიდგას უდეს ომორდუალებ უნდუნ თის კაბეთ ხალს გუალაშ ალობას ვარზენდეს უსქე გარგუებული ადამიანებს შევლებდეს მუსხან სოკოდუნ თის ხალს ირგუესკო და მიკიქუნესკო ომორგუალე
оморгуале барги то минша тена вид то хуцанасхола мидеган оморгуале баргиш микокуна вашинер арцанаша баганаш гураш мех гентхапелиш то патинепиш наунепиш гуалар борჯის სუმი 4 თუთაში უკულ პატინეფით ღურელი წირსფას თეტაბ მანწყომუდო შეულებუდ უჩაბარგ მიკიქუნკონ უჩაშ მკოქუნას ურიდანდეს ხოლო შურით ლეხეფიშ ღურა ბორჯის ხოლო მუჟამით ვარდუო ახალ გიმნაღურა ფანიას პატინებ გორჩქინდუდუნ ფანიაშ მაკათურეს მუნოვალება უღუდეს უჩებ გამკიწყესკო და ჩედო ჭითაბარგებ ქიმკიქუნესკო თემ ბორჯისოკო უსხაბდესკო ულაფინდესკო და უძიციდესკო და თანაც იბირდეს ვარა პატინებ გეხვიებუდო გაწვალენ მოსულდუნ თის ათე ლეხის კლადაში უკულ ახალ თუთაშ მორთას სკილადირ ლეხის ტანს გუბონუნდეს და მუნეფი უჩაბ ომორგუალე ბარგეს დართუდეს ხოლო მიღუნა პრეცედენტებ ნამუდა უდეს ხვამაშ ბორჯის მიკინწყუნდეს უჩა ომორგუალე ბარგებს მუშინდა ვაშინერ უჩეფით ხვამა ხვალე მიქამგარიობას ახალ ღურელი წესპალებ უჩა ბარგეთ მიშეს ოხვამიშა გიოვილარტო სანთელ ქობალ მეუღუდეს ღურელი შურიშ ოთხილარო ხოლო არ ტრადიციაში გინო ჩამა თუთაშხა თხას უსურ ადამიანებ ომორგუალე ბარგებს გამკეთირანდეს და სხვა ფერს გმკიქუნანდეს მუსხი მუდგარენ რდუ და მუსხი მუდგარენ ვაშინერდო და იცვენდეს თე წესებს და ტრადიციებს საინტერესოა ძალიან აი არ ვიცი აი ვიზილის ფერი ლურჯი თალხი თეთრი გამიგია მაგრამ აი ეს ფერები ძალიან ბევრი ამბავია ხარისხის მიხედვით იყო თქვათ როგორი ახლობელი იყო გარდაცვლილი იმის მიხედვით და მოკლედ ის განსაზღვრავდა ამ ფერებსაც ბაშურის მე-20 საუკუნის 30-იან 40-იან წლებამდე შემორჩა ეს ტენდენცია ზოგან შუა ხანებამდე მესული საუკუნის და ზოგიერთ სოფლებში იყო ეს პრეცედენტი და მე მაგალითად მახსოვს რომ მოვესწარი აი თეთრი სამგლოვიარო ტანსაცმელი ეცვა ერთ ქალბატონს და გამიკვირდა და ეს დოლბანდისგან ანუ იმის ნარმასგან იყო გაკეთებული და ძალიან ისე ცოტა ისე ჩანდა საზარელი იყო ძალიან ძიმე ფსიქოლოგიური გავლენა მოახდინა და ეს ჩამეპეშტა თავში და ამაზე თითქოს ფიქრობდი მაშინ ბავშვი ვიყავი და ფაქტიურად ეს საზარელი შესახედავი იყო დიახ, და მე დღემდე ჩამრჩა ის საშინელი ისეთი იყო დაბულის თავსაბურავიც გქონდა ამას მე ჩვენ შეგვიძლია თავსაბურავებზე ზოგადად ვის ცალკე ვისაუბროთ როგორც საქორწილო ეს მარტო თვალები უჩანდა წარმოიდგინეთ რომ ამხელა ის იყო როგორი ამოუწურავია თემა და როგორი ზღვა მასალაა ზღვა მასალა მართლა და რამდენი რამე არ ვიცით ჩვენს კუთხეზე ჩვენს ისტორიაზე და წარსულზე და ვიტყვით ხოლმე რომ აი იქ ეს ტრადიცია ქონიათ იქ ეს ქონიათ ჩვენი არ ვიცით ჯერ და სწორედ ამას ემსახურება ჩვენი გადაცემა რომ ჩვენი ტრადიცია, ისტორია, წარსული, ეთნოგრაფია, ასე გასაგებენაზე მოკლედ ისე როგორც აკეთებს ბატოილაშა ამუშავებს ამას სიტყვით აკოციცებს და მოაქვს მარტივად და ასე ვთქვათ გასაგებენაზე თქვენამდე. მადლობა კიდევ ერთხელ ამ ბატოილაშა. ქართული ვერსიაც. კი ბატონო, დღევანდელი ჩვენი თემა არის ორგუალი, ომორგუალი, ანუ სამგლოვიარო ტანსაცმელი, მკაკუნალი და სამეგლოში სამგლოვიარო რიტუალი ითვალისწინებდა დროის გარკვეული ვადით განსაკუთრებული ტიპის მოსელის ტარებას ამგვარი დანიშნულების ტანსაცმლის აღსანიშნავად სამეგლოში სხვადასხვა ტერმინს იშველებდნენ ესეც კიდე მიანიშნებს რომ აი მის მრავალფეროვნებაზე ეს იყო ორგუალი ომორგუალი მკაკუნალი ანუ სამგლოვიარო ტანსაცმელი უჩა მკაკუნალი შავი ტანსაცმელი ონწერალ ბარგი სამწარო ტანსაცმელი ჭკირილი უჩა ანუ დაჭრილი შავი ჩხვიჩხველი უჩა ფესვებ ჩამოშლილი შავი ჯიგარი მკაკუნალი ღვიძლისფერი ტანსაცმელი ძაძა ჯიგარი უჩა წირილი უჩა ძალზე შავი და ასე შემდეგ ანუ კიდე გრძელდება შემორჩენის სახელწოდებათა ეს სიმრავლე რიგ შემთხვევაში სამგლოვიარო სამოსელის განსხვავებულ იერს უკავშირდება. მაგალითად, ჭკირილი და ჩხვიჩხველი უჩა გლოვის გამომხატველი ეს კომპლექსები მსგავსი ელემენტებისგან შედგება. ეს არის წელსქვეთისა და წელზეითის ერთობა. ამ ელემენტებზე ნაპირების გაწყობით წესრიგის მათ სახელწოდებას. ამათი გამაერთიანებელია ზოგადი სახელწოდება ძაძა. მათგან განსხვავებით ომორგუალე ან უჩა მკაკუნალი უკვე ნაპირ შემოტეხილი სამოსელია. ესე იგი, უფრო ახალი ფორმა სამგლოვიარო ჩაცმულობისა. ძაძა ძველი ფორმა აქედან ჭკირილი წინ უსრებ ჩხვიჩხველს. სამეგლოში ძაძა ტერმინის გარდა ხვდებით ძანძას, რომელიც კანაფისა და სელექსოვლის ზოგადი აღმნიშვნელი ყოფილა და დღეს ჯვალოს ტომარის გამოსახატავად ხდულ გამოიყენება. სამეგლოში ახლაც ახსოვთ ძაძის ტარების გახშირებული ფაქტები. ძაძა არის თავგანწირული სამოსელი და მას უფრო მეტად იცმევდა მოხუცი ქალი ფრის ან დედაშვილის სიკვდილის შემთხვევაში. ზოგიერთი ქალი ძაძას 3 წელსაც კი ატარებდა. სამგლოვიარო ჩაცმულობის განხილვის დროს პირველ რიგში ორი ძირითადი საკითხია გასარკვევი: მასალისა და ფერის.
წერის. სამეგრელოში სამგლოვიარო მასალად ნარმასა და მიტკას ასახელებენ. შემდგომში მათ რის ჩითი, სატინა, შალი შეემატა. გლოვის ფერას შავთან ერთად სხვა ფერიც არის მიღებული. ჯიგარი, ანუ ღვიძლისფერი, მწვანე, ანუ ლურჯი, ჩვენთან მწვანეს ლურჯი. ხო, თაღლი, თალხი. აი ძველმეგრული წესით თეთრით სამგლოვიარო ფერია. აღნიშნულ ფერთან მოხმარების საკითხს გლოვის ხარისხი განსაზღვრავდა. შავითა და ღვიძლისფერი ღრმა გლოვას გამოხატავდნენ. ლურჯითა და თალხით შედარებით იოლს. ფერთა ამ მწკრივში უჩვეულოდ არც თეთრი ხსენება უნდა მივიღოთ. თუ ქმარს სოლიგდებოდა ან პირიქით, მაშინ დასაფლავების დღეს თეთრი საქორწილო ტანისამოსი უნდა სმოდა. ესე იგი ის ტანისამოსი, რომელიც ქორწილის დროს ეცვა. ამის შემდეგ ის იხდიდა ამ ტანისამოსს და იცვამდა შავს. მთხრობელები ერთმანეთს აღიარებდნენ, რომ ყველაზე საუბედურო თეთრი ნარმის ონწერალი იყო. შავზე უფრო მწარე იყო იმ თეთრით გლოვა, უფრო სამწარო შვილზე და ქმარზე იციან ამის ჩასმა. მერე კი წვავდნენ. მთხრობელთა დაკვირვებით იგი მორდილის, ანუ გაზრდილის სიკვდილის შემთხვევაში თითქმის მე-20 საუკუნემდე შემორჩა. თუ გავითვალისწინებს სამეგრელოში გამზრდილ გაზრდილის ახლო ურთიერთობას და მის გამოვლინის მრავალ ასპექტს, მაშინ მორდილის დაკარგვის გამო ასეთი ძაძის მოხმარება გასაგები გახდება. გლოვის ხარისხის გარდა სამგლოვიარო სამოსელის ფერისა და ფორმათა მონაცვლეობის საკითხს ამ რიტუალთან დაკავშირებული რეჟიმის განსაზღვრავდა. სამგლოვიარო ტანსაცმლის ჩასვლის თავმჯდომარე ასეთი იყო: ჯერ ძაძა, მერე შავები, ბოლოს თალხები. სამგლოვიარო სამოსელის სამივე გამართულობას ახლობელის ისიც ახალგაზრდას გარდაცვალების ნიშნად ატარებდნენ. სამგლოვიარო კომპლექსები ჩაცმულობის ერთნაირი ელემენტებისგან შედგებოდა. შეიძლებოდა მთლიანი კაბის გამოყენებას, მაგრამ ძირითადად ნიმუში ორნაწილიანი კაბა ყოფილა: წელსზევითი, ჟიდონი და წელსქვეითა თუდონი. მათთვის დამახასიათებელი სიფართე და სიგრძე ჭირის სუფლის სხეულს უჩინარსხლიდა იქამდე, რომ ხელის მტევნებიც არ უნდა გამოჩენილიყო. გლოვის ყველაზე მძიმე პერიოდში, ონწერალის ტარების დროს, გლოვიარე კაბი დიდ მანძილზე გზას არ გაუდგებოდა. ზემოდან აუცილებლად დიდი ანაფორი მსგავსი მოსახურავი რომ არ მოესხა, რომელიც ძაძასაბით დაგბილული უნდა ყოფილიყო. წინ მთლიანად ჩახსნილი ანაფორას ყელთან მიმული სამაგრეთ იკრავდნენ. ჭირის სუფა შიგნით მხრიდან ხელით ეჭირა მისი ნაპირები. ანაფორა მოხურული ქალის ცნობა ადვილი არ იყო, რადგან ქალის სახიდან მარტო თვალები მოჩანდა. სამეგრელოში გლოვის ნიშნად ტანისამოსის პირუღმა ჩასმის ფაქტის დასტურდება. სამგლოვიარო ტანსაცმელს იმზადებდნენ სახლში და პირველად დასაფლავების დღეს იცმევდნენ. მის გაკეთებაში ოჯახის წევრები მონაწილეობას არ ღებულობდნენ. ძველად ძაძის გახდის ვადა 40 დღეს ან 1 წელს არ უნდა გასცილდებოდა. დიდი ვადით ძაძის მატარებელი ქალი ჯიუტად მიაშთათ, რადგან გადმოცემით იცოდნენ, რომ ძაძის მხოლოდ ერთი ხელის გაცვეთა იყო საჭირო. განახლება კი იმას ნიშნავდა, რომ ოჯახის სხვა წევრებისთვის გესურვებინა სიკვდილი. ტაბუქცეული ამ რწმენით ძაძის არათუ განახლება, არამედ უბრალო ამოკერვაც ეგზალებოდა, რადგან იდეათა ასოციაციით მის დახევასთან ერთად უნდა დასრულდეს გლოვა მწუხარება სახლში. ძაძის ვადაზე ადრე დახევის შემთხვევაში სხვა ფორმაზე გადავიდოდნენ. თუ ძაძა გახდის დროს გაუცვეთელი დარჩებოდა, ეზოს გარეთ გაიტანდნენ და დაწვავდნენ. ან წყალს გაატანდნენ. ვისაც ოჯახში მოსდილი ყავდა, დიდი ხნით გლოვას უშლიდნენ. უშვილძიროდ გადაშენებული გარგუებული კი ნებას იყო მიშვებული და 10-15 წელსაც კი ატარებდა შავს. სამგლოვიარო ტანსაცმლის ტარების საკითხს კიდევ ერთი წესი განსაზღვრავდა. 1 წლამდე ბავშვს სიკვდილის დროს მეხდაცემულსა და ბატონებით გარდაცვალების შემთხვევაში არ იყო ნებადართული მისი გამოყენება. 3-4 თვის მერე ბატონებით მკვდრის პატრონს ეს ტაბუ ეხსნებოდა. შავების ტარებას ასევე რიდებოდა სულით ავადმყოფის პატრონიც. ადგილი ჰქონდა დროებით აღკვეთებსაც. თუ გლოვის პერიოდში ოჯახში ბატონები გაჩნდებოდა, ოჯახის წევრები ვალდებულნი ყოფილან შავები თეთრ წითლებზე გაეცვალათ. ამასთანავე უნდა ეცინათ ემხიაროთ და ბატონები თავისი მდგომარეობით არ შეეწუხებინათ. ავადმყოფის მორჩენის მერე ახალი მთვარის დადგომის დროს ახალ მორჩენის ტანს დაბანდნენ და თვითონ ისევ შავებს დაუბრუნდებოდნენ. გარდა აღნიშნულისა, ოჯახში ლოცვის ჩატარებისას იხდიდნენ შავებს. საერთოდ მიღებული წესით შავებით ლოცვა არ იყო მიზანშეწონილი, მაგრამ მიქამგარიობას ახალი მიცვალებულის პატრონები შავი ტანსაცმლით მიდიოდნენ ეკლესიაში. თან საკლავი და სანთელპური მიქონდათ მიცვალებულის სულის შესავედრებლად. ტრადიციის ძალით მოხუცები ორშაბათსაც გამოეცვდნენ სამგლოვიარო ტანსაცმელს. ძალიან საინტერესოა და როგორი რიტუალია. ბევრად უფრო ხაზგასმული. ფაქტურად აერთიანებს იმ საკეულ. კი. დღესაც არის შემორჩენილი გლოვის სხვადასხვა ტრადიცია და წესები, შავის ჩაცმის ფორმაც და ასე შემდეგ. მოკლედ, ძიმე თემაა. ვერაფერს ვერ დავამატეთ. ძიმე თემაა, ნამდვილად. კი ბატონო, ცოტა ისეთია რომ ხასიათიც. აუცილებლად მოქმედებს, იმიტომ რომ ჩვენ წარსული ისტორია და ყველა შევსრები ვართ. არ არის ამას გვერდს ვერაულიდით ბუნებრივია. დიახ, ცხადია, ვერაულით გვერდს, იმიტომ რომ ეკვდილის სიცოცხლეს ანაცვლებს პერიოდულად და შესაბამისად ყველას ყავს ოჯახის წევრები დაკარგული, ახლობელი განგვიცდია ეს ყველაფერი და ამ ჩაცმის რიტუალით წარსულიდანაც გვახსოვს, ასე ხდება ხოლმე სამწუხაროდ. რაც შეეხება თემას, აი თემატურად რა შეიძლება იყოს ბატონო, ჩვენ შეგვიძლია გავაერთიანოთ რამოდენიმე
თემა, ეს შეიძლება იყოს უდეშმკალქუნალი, უდეშბარგი, ანუ აქაც საინტერესოა, მაგრამ ძალიან ისეთი ის არ არის და შეიძლება ეს გავაერთინოთ, ანუ კიდევ ხდებოდა, აი თვითონ ტანსაცმლის შენახვის რიტუალი იყო ძალიან საინტერესო, თუ სად ინახავდნენ, როგორ ინახავდნენ, როგორ იყო მათი ავგაროზებით, ანუ ავგაროზებს უკეთებდნენ, ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ თავსაბურავებზე და შეგვიძლია ყველაფერი ერთად გავაერთიანოთ. კი ბატონო, გავაერთიანოთ და კიდევ ხელა დასკვნით ნაწილში გავუსვათ ხაზი, როგორ ვიმოსებოდი და რამდენად მნიშვნელოვანი იყო და როგორ ასახავდა ჩვენს ისტორიას და კულტურას სამოსი ჩვენს სხეულზე. კი ბატონო. მოკლედ ასეთი იყო ჩვენ დღევანდელი გადაცემა. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო გადაცემებისთვის და ყველას კიდევ ერთხელ მადლობა, ვინც გვისმენს, ვისაც აინტერესებს, ვისაც მოტივაცია ეს გადაცემა და ვისაც წვლილი მიუძღვის ამ გადაცემის შექმნაში. გადაცემას ორნი უძღვებოდით, მე სოფიო ხუციშვილი, ისტორიკოს-კვლევარი ვატე ლაშაჯიქია, დაგემშვიდობებით მოვალ ხუთშაბათამდე ჩვენი ყველა გადაცემა ნახეთ ვებზე radio.net.gr, Facebook-ზე radio.net და YouTube-ზე. მარტივად ჩაწერეთ ოდაბადეს კინოხონი, ყველა გადაცემა იქვე დაგხვდებათ. ხუთშაბათი 18:18-ზე ოდაბადეს კინოხონის რვა. ჯგიროზოჯუნდათ. დაგემშვიდობებით მეც თქვენის ნებართვით. დიდი მადლობა რადიო-ათინაც. კიდევ ერთხელ ქალბატონ სოფიო უღმესი მადლობა. წიმოძინას გეზალიან ჯგირ რადიო მარჯგლებ, მიარე წანებს კოპედათ. უსინ წარეთ. დღას უჩა ვანკოი ქუნდა ნოიწანაშ გიმეიანშე მითინშ. გახარებედათ. გადაცემათა ციკლი ოდაბადეს კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეს კინოხონი. ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში.